მოგესალმებით, ძვირფასო მეგობრებო. მე ვარ თინი ვასილაია, შინაგანი ძალის ექსპერტი და ჩემი მისია არის, რომ მილიონობით ადამიანს დავეხმარო თავისი შინაგანი ძალის პოვნაში მთელი მსოფლიოს მასშტაბით. დაველოდოთ ნელ-ნელა ჩაგვერთვებიან, მე გავაზიარებ ჩემს გვერდზე, ამისთვის დამჭირდება დაახლოებით 1 წუთზე ნაკლები და ისე დაგიბრუნდებით. რა შეიძლება მეტი ადამიანი ჩაგვერთოს. აი უკვე ერთი ადამიანი შემოგვიერთდა, გავაზიარებ მე ჩემს გვერდებზე. 4 ადამიანი. How did you find it? Всё. დაგიბრუნდით, ძვირფასო მეგობრებო. ერთი წამით, всё. აბა მომწერეთ, ვინ ხარ ჩართულები? საიდან გვერთვებით? რამდენად მოტივირებულები ხართ, რომ საკუთარ თავთან უფრო მეტი ჰარმონია იპოვოთ და სხვა ადამიანებთან? სამ თქვენ დაწერდით, მე ვიტყვი, რომ ეს არის 7 დღიანი Facebook Live ჩართვების სერია, სადაც ეს იქნება პრაქტიკული ხასიათის და ჩვენ ვიმუშავებთ იმ ფიქრებზე, იმ სტრესულ ფიქრებზე, რომელიც ხელს გვიშლის, რომ უფრო ბედნიერები და უფრო ჰარმონიულები ვიყოთ და ჩვენი ცხოვრებაც იყოს უფრო მეტი სიმშვიდით და ჰარმონიით სავსე. და ეს ლაივი ზუსტად აი ამას ემსახურება 7 დღის განმავლობაში ჩვენ ვიმუშავებთ და აი ამ ლაივების ასე ვთქვათ სერიას ეყოლება მე-7 დღეს თავისი გამარჯვებული, რომელიც მიიღებს ჩემს ონლაინ პროგრამაში, რომელსაც ქვია საკუთარ თავთან ჰარმონიაში, აი ამ ონლაინ პროგრამის მეორე სეზონში მიიღებს უფასოდ მონაწილეობის უფლება სტანდარტულ პაკეტს და ის შემოგვიერთდება. ამიტომ აქტიურად ჩაერთეთ ამ 7 დღის განმავლობაში და თქვენ შეიძლება გახდეთ ეს იღბლიანი ადამიანი. ჩვენ პირველი სეზონი დავიწყეთ ძალიან წარმატებულად შედგა და უკვე მონაწილეებს ძალიან დიდი გაცნობიერებები აქვთ. წინა შეხვედრაზე და წინა ლაივზე ამაზე ვისაუბრეთ კიდევაც. და მოკლედ მჯერა რომ ეს მეორე სეზონიც იქნება ძალიან სასარგებლო მსურველებისთვის, ვისაც ნამდვილად სურს რომ საკუთარ თავთან იპოვოს ჰარმონია. კომენტარებში მომწერეთ, სანამ ასე ვთქვათ, გადავიდოდეთ თვითონ იმ მეთოდზე საუბარზე, რა მეთოდის გამოყენებითაც ჩვენ ამ 7 დღის განმავლობაში ვიმუშავებთ თქვენს ცხოვრებაში, რა გამოწვევები არის, რა გიშლით ხელს რომ იყოთ ჰარმონიაში, ან ვინ გიშლით ხელს რომ იყოთ ჰარმონიაში და კომენტარებში მომწერეთ ეს ყველაფერი, რომ ასე ვთქვათ, თქვენზე მორგებული იყოს მაქსიმალურად და შეუძლოთ თქვენთვის მაქსიმალურად სასარგებლო იყოს ეს ჩართვა. და სანამ თქვენ დაწერთ, რა თქმა უნდა, ვაზიაროთ მეგობრებო აუცილებლად, გავუზიაროთ თქვენს მეგობრებს, გაზიარეთ თქვენს გვერდზე, რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს, ყველას გვჭირდება მეტი ჰარმონია ჩვენს ცხოვრებაში და იმ მეთოდს, რასაც გაგიზიარებთ და დღეს სამუშაო ფურცელს შევავსებ, სამუშაო ფურცელი ასე გამოიყურება. მე წამით ეკრანს შევატრიალებ, რომ კარგად დაინახოთ.
მოგესალმებით. ხო, ახლა კარგად დაინახავთ. ეს არის სამუშაო ფურცელი, ბაირონ კეითის სამუშაოსი, რომელსაც ძალიან საინტერესო სახელი აქვს, განიკითხე მოყვასი შენი და ამ სახელზეც ვისაუბრებ. სავარაუდოდ, ვინც ძალიან მონდომებული არის, ის ამობეჭდავდა კიდევაც უკვე ამ სამუშაო ფურცელს, რომელიც Facebook Live-ის ანონსზე იყო, ასე ვთქვათ, გმული და გაზიარებული. ეკრანს ისევ შევატრიალებ, რადგანაც ცოტა უცნაურად ჩანს ესე შემოდგუნებული. აჰა, всё. და ველოდები მეგობრებო თქვენს კომენტარებს. ვიყოთ აქტიურები, არ მოგერიდოთ, ყველას გვაქვს ჩვენი გამოწვევები, საკუთარ თავთან ურთიერთობაში, სხვა ადამიანებთან ურთიერთობაში და პირიქით ამაზე საუბარი ძალიან დიდი სიმამაცე არის, ძალიან კარგი არის, რადგან როდესაც ამ ყველაფერს გამოვხატოთ, ამისგან თავისუფლებით, ჩვენს ცხოვრებაში შემოდის უფრო მეტი ენერგია და უფრო მეტი თავისუფლება, რადგანაც ამ პრობლემებზე მაღლა დგებით. ამიტომ ეს პირიქით ძალიან კარგიც კი არის. როდესაც ვახსენე სამუშაო ფურცელი, ეს არის ბაირონ კეითის სამუშაოს ერთ-ერთი ყველაზე მთავარი ინსტრუმენტი. ბაირონ კეითის სამუშაო შეიძლება ვინც ახალი ჩართული არის და ჩემი ლაივებისთვის არ გიყურებთ, შეიძლება თქვენთვის ახალი იყოს, ასე ვთქვათ. ეს არის სოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე ძლიერი ფსიქოლოგიური მეთოდი, რომელიც პირადად მე ძალიან დამეხმარა, რომ უფრო სავსე ცხოვრებით მეცხოვრე, უფრო ბედნიერი ყოფილიყავი, უფრო მეტი ჰარმონია შემოსულიყო ჩემს ცხოვრებაში, ჩემ თავთან ურთიერთობაში, ჩემს ფიქრებთან ურთიერთობაში, ჩემს გარშემო ადამიანებთან ურთიერთობაში და მახსენდება ერთი ძალიან საინტერესო მომენტი, სანამ ბაირონ კეითის სამუშაო ჩემს ცხოვრებაში შემოვიდოდა, შიგნიდან ყოველთვის მქონდა განცდა, რომ რაღაცა მჭირდება, რომ რაღაცამ შემავსოს, რაღაც მჭირდება, რომ ვიყო ბედნიერი, რაღაც მჭირდება, ან ვიღაც მჭირდება, რომ ვიყო ბედნიერი და მუდმივად ამ განცდით ცხოვრობდი ხოლმე და მახსოვს ერთ დღეს მივდივარ უნივერსიტეტში, ეს დაახლოებით 3 წლის წინ ხდებოდა ეს ყველაფერი და არაჩვეულებრივი ამინდი არის, ყველაფერი კარგად არის, მზე ანათებს, გაზაფხული არის, მივდივარ უნივერსიტეტში, ჩემს საყვარელ საქმეს რომ დავეუფლო კიდევ უფრო კარგად და თითქოს ყველაფერი კარგად უნდა იყოს და აღმოაჩინე, რომ ძალიან მოწყენილი და რაღაცნაირად ცუდ ხასიათზე და ჩემ თავს ვეკითხები, რომ რა გჭირდება იმისთვის, რომ იყო ბედნიერი და ესეთი პასუხი მომივიდა, რომ აი მე რო ახლა შეყვარებული ვიყო, ან მე რო შეყვარებული ვიყავდეს, ახლა ვიქნებოდი ძალიან ბედნიერი. ესეთი პასუხი მომივიდა შიგნიდან და აი თითქოს რაღაცნაირად გავბრაზდი ჩემ თავს, რომ რას ვქვია, მე არ უნდა შევძლო, რომ ჩემითაც ვიყო ბედნიერი სხვა ადამიანების გარეშე. ანუ რა თქმა უნდა, სიყვარული ჩვენ ცხოვრებაში ძალიან დიდი ბედნიერება და სიხარული შემოაქვს, მაგრამ თუ ეს ბედნიერება და სიხარული არის სხვა ადამიანზე მიჯაჭვული და ჩვენ ასე ვთქვათ, მის გარეშე არ შეგვიძლია ვიყოთ ბედნიერი, ამ შემთხვევაში ურთიერთობა ჯანსაღი არ არის, რადგანაც ხშირად შიშზე არის ხოლმე დაფუძნებული და თითქოს იმ მომენტში ჩემ თავს შევპირდი, რომ აი სანამ შეთვითონ არ ისწავლე, რომ მარტო იყო ბედნიერი, ესეთ ურთიერთობა შენ ცხოვრებაში არ დავუშვებ, აი თითქოს შიგნიდან ჩემ თავს ესე დავპირდისავით და შემდეგ, როდესაც ბაირონ კეითის სამუშაოს გავეცანი ერთ-ერთ ტრენინგზე, ჩემო მენტორმა გამეცნო ეს მეთოდი, ზუსტად, როდესაც შევავსე ეს სამუშაო ფურცელი, იმ მომენტში როცა მუშაობდი, მე მივხვდი, რომ სხვა ადამიანებისგან რასაც ვითხოვდი, ეს პირველ რიგში მე თვითონ მიმეცა ჩემი თავისთვის და თუ დავუშვათ ვინმეზე გავბრაზდებოდი ან რაღაც მეწყინებოდა, პირიქით ამას მე ვაკეთებდი საკუთარ თავთან ურთიერთობაში და ისეთი განცდა მქონდა, რომ ამ მეთოდს ვეძებდი მთელი ჩემი ცხოვრება, რომ მაშინ იმ 3 წლის წინანდელ სიტუაციაში თითქოს ეს რო განვიცადე, რომ მე შიგნიდან უნდა შემევსო ჩემი თავი, მე შიგნიდან უნდა მომეძებნე ბედნიერებაც, ყველაფერი, ასე ვთქვათ, სიხარულით და ამის გამომასხივებელი, ასე ვთქვათ, მე უნდა ვყოფილიყავი. ზუსტად აი ამაში დამეხმარა ბაირონ კეითის სამუშაოც, ჩემი უცხოელი მეგობრები მიერთდებიან, ვისთან ერთადაც ვისწავლე ბაირონ კეითის სამუშაოს სკოლაში, ხა დავინახე და ანუ მე მივხვდი, რომ ეს არის არაჩვეულებრივი საშუალება, რომ კარგად გავიაზროთ და დავინახოთ, რომ სხვა ადამიანებთან ურთიერთობა პირველ რიგში იწყება საკუთარ თავთან ურთიერთობით და ზუსტად აი ეს მომენტი რომ დავალაგე და მე მივხვდი, რომ ჩემი თავისთვის ეს ყველაფერი როგორ უნდა მიმეცა, უფრო მეტად როგორ უნდა შემევსო, ზუსტად აი ამ დროს გაჩნდა ჩემს ცხოვრებაში ასეთი ურთიერთობას და კიდევ უფრო მეტი სიხარული, სიყვარული და ბედნიერება შემოიტანა და აი იმდენად სხვანაირი ურთიერთობა, იმდენად თავისუფალი ურთიერთობა არის, მე შემიძლია ისედაც ვიყო ბედნიერი და როდესაც ჩემს ცხოვრებაში არის ეს ადამიანი, ასე ვთქვათ, კიდევ უფრო მეტი ბონუსივით მოდის თითქოს. შენ ხარ ისედაც ბედნიერი, მაგრამ გარედან კიდე იღებ კიდევ უფრო მეტს, მაგრამ წყარო ხარ შენ თვითონ და ამ შემთხვევაში კიდევ უფრო მეტსაც გასცემ. შენ არ ხარ დამოკიდებული სიტყვაზე, მან გადადგას პირველი ნაბიჯი და მერე მეც უფრო თბილი ვიქნები, ან ჯერ მას უფრო მეტად ვუყვარდე და მერე მეც შემიყვარდება და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. არა, ამ შემთხვევაში ძალა არის ხოლმე ჩვენში და ზუსტად
ამაში გვეხმარება ბაირონ კეითის სამუშაო, რომ რასაც სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ და რაც ხვებისგან გჭირდება, ეს ყველაფერი საკუთარ თავს მივცეთ. და მოკლედ ეს სამუშაო ფურცელიც ამის გარკვევის საშუალებას ძალიან კარგად გვაძლევს. გავაზიაროთ მეგობრებო ეს ჩართვა, რომ ეხლა როდესაც გადავალთ უკვე სამუშაო ფურცლის შევსებაზე, რაც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს და მეტისთვის იყოს ეს სასარგებლო, რადგანაც ეს ყველას გვჭირდება და იმდენად გვჭირდება ყველას, რომ არ შემიძლია ხოლმე რომ ამაზე ვდუმდე, ასე ვთქვათ და ეს არ გაუზიარო შეიძლება მეტ ადამიანს, რადგან ვხედავ ვინც ასე ვთქვათ ბაირონ კეითის სამუშაოს და ვისაც აქვს ხოლმე შეხება ზირთად ჩემი კლიენტები, ჩემი მსმენელები, ვინც ჩემთან მოდიან, ჩემ პროგრამებში იღებენ მონაწილეობას, ის იმდენად ეხმარებათ მათაც ეს ცხოვრებაში, იმდენი გაცნობიერებები აქვს, იმდენი აღმოჩენები აქვს, რომ მე მჯერა, რომ ეს საქართველოში ძალიან ბევრ ადამიანს, ბევრ ქართველს დაეხმარება და მინდა რომ რაც შეიძლება მეტი ადამიანის გულამდე მივიდეს ეს ყველაფერი და მეტმა ადამიანმა შეძლოს უფრო ბედნიერი, ჯანსაღი, სავსე, სიხარულით, არ ვიცი, სიყვარულით, სავსე ცხოვრებით ცხოვრება. იმამ დაწერა კომენტარი რთული ამის გაკეთება ბედნიერების პონას საკუთარ თავში. გეთანხმები ირმა, რთული არის, მაგრამ საბედნიეროდ არა შეუძლებელი, რადგანაც სხვა შემთხვევაში ჩვენ ყოველთვის გმართავს შიში რომ დავკარგავთ იმ ადამიანს, რომელიც ჩვენს გვერდით არის. ან შიში რომ სიტყვაზე გამოვთქვათ ჩვენი აზრი, ან ვიყოთ ბუნებრივები, რომ არ მიგვიყონ, რომ უარ გყონს ასაცილობი გამოვჩნდეთ, დაგვცინონ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. და ეს ყველაფერი ამ ყველაფერში ცხოვრება კიდევ უფრო მეტად რთული არის, რადგანაც თავისუფლება იბოჭება ჩვენში, იხშობა შიგნით და ჩვენ არ შეგვიძლია ხოლმე ამ დროს რომ რაღაცნაირად ხდები გავშალოთ, ხრები გავშალოთ და ვიყოთ ისინი, ვინც ვართ. ამიტომ ეს ძალა ყოველთვის შეგვიძლია რომ საკუთარ თავში ვიპოვოთ. ვისაც ამობეჭდილი გაქვთ სამუშაო ფურცლები, დამიწერეთ კომენტარებში, ვინც უკვე ამობეჭდა, რომ ვიცოდე რამდენი ადამიანს აქვს ამობეჭდილი. და სხვებმა ვისაც შეიძლება არ მოგიბეჭდიათ, შეგიძლიათ ეს ლინკი, რომელიც ახლა დავაკომენტარებ კიდევაც, ამ ლინკს ერთი წამით მანამდე თქვენ დაწერეთ, ვინ ამობეჭდა ეს სამუშაო ფურცელი. და ამ ლინკს ახლა დავაკოპირებ, სადაც შეგიძლიათ ეს სამუშაო ფურცელი იპოვნოთ და გადმოწეროთ. ეხლა აი დაინახავდით ალბათ უკვე ამ ბმულს და აქ როდესაც შეხვალთ, თქვენ ნახავთ ანუ გვერდს და ამ გვერდზე არის გადმოტვირთე და ამობეჭდე სამუშაო ფურცელი და PDF ფაილს დააჭერთ და შემდეგ ამ სამუშაო ფურცელს გახსნით და შეგიძლიათ მოიტანოთ პასტა და ფურცელი თუ ამობეჭდილი არ გაქვთ ეს სამუშაო ფურცელი, რომ ეხლა ანუ ფურცელზე ამ სამუშაო ფურცლის მიხედვით თქვენ შეავსოთ და თქვენს კონკრეტულ სიტუაციაზე დაწეროთ. ეს ანუ შეავსოთ ეს სამუშაო ფურცელი, ასე ვთქვათ. მომწერეთ ვინ გახსნა, ვის აქვს უკვე მზად, რომ დავიწყოთ ეს პროცესი. უკავშირებ მომეცით, რომ ვიცოდე რომ მომყვებით, რომ ჩემთან ერთად ხართ. აბა ვისაც მზად აქვს სამუშაო ფურცელი, რამდენი წლის ხარ? 24 წლის ვარ. წერთ კომენტარებში, ვისაც აქვს გამზადებული, რომ ვიცოდე რომ მარტო მე არ ვარსებ სამუშაო ფურცელს და თქვენც მოყვებით და ჩემთან ხართ. კარგით, ვიმედოვნებ, რომ სამუშაო ფურცლები გაქვთ გამზადებული. და ანუ ჯერ 1-2 სიტყვას ვიტყოდი ამ სამუშაო ფურცელზე.
როდის შეგვიძლია ეს გამოვიყენოთ ჩვენს ცხოვრებაში, როდესაც გაბრაზებულები ვართ სხვა ადამიანზე, ან ნაწყენი ვართ, ან გული გვტკივა, ან გული გვატკინა ვიღაცამ, ან სულად მოგვექცა, ან ჩვენი აზრით იმედი გაგვიცრუა მან, ან არასამართლიანად მოგვექცა და ჩვენ ყველას შეგვიძლია რომ ჩვენს ცხოვრებაში ესეთი მომენტები ვიპოვოთ, როდესაც ვიღაცა გვაბრაზებს, ან ვიღაც გვაღიზიანებს, ძალიან კარგი. თქვენი სახელი თუ შეიძლება როგორ მოგმართოთ ნიკოლ ძალიან ნიკოლოზი ნიკა როგორ მოგმართოთ რომ მომწეროთ და ანუ შეგვიძლია შევასოთ მაშინ, როდესაც ვართ გაბრაზებულები, შეგვიძლია შევასოთ ყველა ადამიანზე, ვინ ჩვენს ირგვლივ არის, ჩვენს პარტნიორზე, მეუღლეზე, შეყვარებულზე, მშობელზე, დაზე ან ძმაზე, მეგობარზე, უფროსზე, თანამშრომელზე, უბრალოდ ნაცნობზე, უბრალოდ ადამიანზე, რომელიც შეიძლება შეგვხვდეს და გაგვაღიზიანოს, ანუ იმ ადამიანზე, ვისთვისაც ბოლომდე არ გვიპატიებია და ვისაც ბოლომდე ვერ ვიღებთ. ანუ ამ ადამიანზე ვავსებთ სამუშაო ფურცელს. და იმისთვის რომ შევავსოთ ეს სამუშაო ფურცელი, ამას აქვს 6 პუნქტი, რომელსაც ესე ვთქვათ, ნელ-ნელა ჩავიკითხავ და თქვენთან ერთად მეც შევავსებ. და ანუ ვარჩევთ სიტუაციას, რომელიც ჩვენს ცხოვრებაში იყოს სტრესული, შეიძლება მომხდარი იყოს ჩვენს ბავშვობაში, შეიძლება ეს იყოს მომხდარი იყოს ჩვენს თინეიჯერობაში, ან სკოლის პერიოდში, ან უნივერსიტეტის პერიოდში, ან შეიძლება გუშინ მოხდა, ან შეიძლება დღეს ხდება, უბრალოდ ერთი სტრესული სიტუაცია ერთ ადამიანთან დაკავშირებით, რომელმაც ჩვენ გული გვატკინა, ან გაგვაბრაზა, ან იმედი გაგვიცრუა, ან გული გვატკინა, ანუ ადამიანი, რომელიც ჩვენთვის არის მიუღებელი, რომელსაც ბოლომდე ვერ ვპატიობთ და ვიხსენებთ ერთ კონკრეტულ სტრესულ სიტუაციას. ჩემს შემთხვევაში, ანუ გადავწყვიტე, რომ უფრო შედარებით მარტივი მაგალითი შემერჩია, რომ გასაგებად ასე ვთქვათ, დემონსტრაციისთვის უფრო მეტად ადვილი ყოფილიყო და მეც თქვენთან ერთად შევავსებ ახლა სამუშაო ფურცელს. და ანუ ვიხსენებთ პირველ რიგში ამ სიტუაციას. ჩემი სიტუაცია არის ესეთი, რომელიც ანუ პრინციპში ამდენჯერმე განმეორდა და ჩემში იწვევს სტრესს და არ მაძლევს საშუალებას, რომ უფრო ვაღი თავისუფალი ვიყო. ეს სიტუაცია არის, ანუ ერთ-ერთ კაფეში, რომელსაც ძალიან ხშირად ვსტუმრობ ხოლმე, არის ერთი მიმტანი, რომელიც რაღაცნაირად ძალიან არამეგობრული არის და ანუ მომენტი არის ისეთი, რომ ანუ მივდივარ, მესალმება რაღაცნაირად უხეშად გამარჯობა რაღაცნაირად, ანუ არა თბილად ასე ვთქვათ და რა შეუკვეთავთ და ამ დროს მე ვჯდები. ანუ ესეთი სიტუაცია არის კაფეში და მე ჩემს სამუშაო ფურცელს შევავსებ იმ მიმტანზე, რომელიც ჩემი აზრით არის არამეგობრული. თქვენც იხსენებთ თქვენს სიტუაციას, სტრესულს. შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ, რა სიტუაცია არის ეს, ვის ეხება ეს სიტუაცია. მე დაველოდები თქვენს კომენტარებს. და მანამდე კიდევ რამდენიმე ჯგუფში დავპოსტავ ჩვენ ლაივ ჩართვას, რომელიც შეიძლება მეტი ადამიანი შემოგვიერთდეს. შეგიძლიათ თქვენს გააზიაროთ აქ მანამდე. რომ მეტი ადამიანისთვის იყოს სასარგებლო და კიდევ უფრო მეტმა ადამიანმა შეიტყოს ამ გზის შესახებ, როგორ შეიძლება კიდევ უფრო ბედნიერი, თავისუფალი ვაღი ურთიერთობები გქონდეს და მოიპოვოთ ჰარმონია საკუთარ თავთან და ადამიანებთან ურთიერთობაში. ამიტომ ვაზიარებთ ამას და რაც თავარია, ამით ზრდით გამარჯვების შანსს, რომ იმ ონლაინ პროგრამაში, რომელსაც ქვია საკუთარ თავთან ჰარმონიაში, თქვენ იყოთ ამ სტანდარტული პაკეტის მფლობელი, რომლითაც თქვენ შეძლებთ უფასოდ მონაწილეობის მიღებას. ეს პროგრამა იწყება 13 ნოემბერს, ანუ მეორე ნაკადი იწყება 13 ნოემბერს, მეორე სეზონი და შეგიძლიათ რომ ჩაერთოთ 25 ოქტომბრამდე მოქმედებს სპეციალური ფასი, რომელიც შემდეგ იზრდება 25 ოქტომბრიდან და კიდევ უფრო მეტად იზრდება 1 ნოემბრიდან. ამიტომ შეგიძლიათ რომ აი ამ სპეციალური შედარებით ანუ დაბალი ფასით ისარგებლოთ სპეციალური ფასით და დროულად შემოგვიერთდეთ. ყველანაირი ინფორმაცია არის მოწოდებული ჩემს ვებგვერდზე, რომელიც აქ Facebook Live-ზეც არის ანუ დაკომენტარებული. ეცემთ კიდევ ერთხელ დავაკომენტარებ, რომ ყველა გაეცნოს. ოსთვის იყოს ხელმისაწვდომი. კომენტარებ კიდევ ერთხელ. და შეგიძლიათ გაეცნოთ პირობებს, მოდულებს, ყველაფერს, ახლა უნდა გამოჩნდეს წესით, კი გამოჩნდა უკვე. ამამდე წერთ თქვენ სტრესულ სიტუაციას, ვიზე გსურთ მუშაობა. მე გავაზიარებ მანამდე Facebook Live ჩართვას, დავალოდებით თქვენს კომენტარებს.
კარგით. ხო, ანუ ესე იგი როგორ ვიწყებთ, თინი ახლა შემოვერთი რა თემას განიხილავთ. დაჯე, ეს არის 7 დღიანი Facebook Live-ების სერია, სადაც ჩვენ ვიღებთ ერთ სიტუაციას და 7 დღის განმავლობაში ამ სიტუაციაზე ვმუშაობთ, ან თავისუფლებით იმ სტრესული ფიქრებისგან, რომელიც კონკრეტულ ადამიანს და სიტუაციასთან გვაკავშირებს. ცოტათი ზემოთ კომენტარებში ახვალ პრინციპში კიდევ ერთხელ დავაკომენტარებ, სადაც შეგიძლია სამუშაო ფურცელი გახსნა და ეს სამუშაო ფურცელი ჩემთან ერთად შეავსო და შემდეგ ამ 7 დღის განმავლობაში ერთად ვიმუშავებთ იმ სტრესულ ფიქრებზე და შენ გათავისუფლდები ამ ფიქრებისგან. კიდევ ერთხელ დავაკომენტარებ ამ გვერდს, სადაც შეგიძლიათ რომ გადმოწეროთ ეს სამუშაო ფურცელი. აი ხათ უნდა გამოჩნდეს t@basila.com challenge, ანუ აქ შეხვალთ და ცოტა ქვემოთ რო ჩამოუყვებით, დაინახავთ ესეთ PDF ფაილის, ერთად გაჩვენებთ კიდევაც. რომ თვითონით შევატრიალებ, ანუ რო შეხვალთ, ნახავთ. ანუ შეხვალთ აქ ამ გვერდზე და შემდეგ დაინახავთ ამ PDF ფაილს, რომელსაც დააწვევით და გამოჩნდება სამუშაო ფურცელი, რომელსაც გახსნით და მოიმარჯვოთ თუ ეს არ მოგიგიბეჭდიათ ფურცელს და პასტას და ერთად შევავსებთ. კარგით, ვიმედოვნებ, რომ უკვე გახსნილი გაქვთ სამუშაო ფურცელი მათ, ვისაც გსურთ მუშაობა და ვიხსენებთ სტრესულ სიტუაციას, სტრესულს, ანუ რომელიც უკავშირდება ერთ კონკრეტულ ადამიანს და მასზე ვავსებთ სამუშაო ფურცელს. ჩემი სიტუაცია კიდევ ერთხელ ვიტყვი, ახლა შემოგვიერთდა არის ანუ ერთ-ერთ კაფეში, რომელსაც ძალიან ხშირად სტუმრობ. ამ კაფეში მე ვწერ, ან ჩემ სამუშაო ფურცელს ვავსებ ერთ მიმტანთან მიმართებით, რომელიც ჩემს და არის მეგობრული და აი კონკრეტული მომენტი არის, რომ მე შევდივარ ამ კაფეში, ის მხედავს, მესალმება რაღაცნაირად, ანუ არც ერთ ფილად და მეკითხება, რა შეუკვეთავთ, ან რაღაცნაირად, აი როგორ გითხრათ, რა შეუკვეთავთ, აი რაღაცნაირად, რომ უხეშად, რაღაცნაირად, რომ გეტყვიან რა. ანუ ეს მომენტი არის ჩემი და პირველი პუნქტი არის ესეთი, რომ მოცემულ სიტუაციაში ვინ გაბრაზებს, გაღიზიანებს, გულს გტკენს, ან იმედს გიცურვებს და რატომ. და ვრუნდებით ამ კონკრეტულ სიტუაციაში, შეგვიძლია ამ დროს თვალები დავხუჭოთ, რომ კიდევ უფრო მეტად კარგად კიდევ ნათლად წარმოვიდგინოთ ეს სიტუაცია, ეს მომენტი, ბრუნდებით იმ კონკრეტულ სიტუაციაში. ჩემ შემთხვევაში მე ბრუნდები იმ კაფეში, სადაც ხედავ ამ მიმტანს, რომელიც რაღაცნაირი ცივი უხეში სახით მესალმება და რაღაცნაირი უხეში ტონით მეკითხება, რა შეუკვეთავთ. და შეკითხვა ასე ჟღერს, რომ მოცემულ სიტუაციაში ვინ გაბრაზებს, გაღიზიანებს, გულს გტკენს, ან იმედს გიცურვებს და რატომ. და ამ დროს ვიხსენებთ იმ ემოციას, რაც დაგვეუფლა ამ ადამიანის მიმართ და რატომ. ამ შემთხვევაში მე ვგრძნობ გაღიზიანებას, ანუ მე მაღიზიანებს, მისახელი არ ვიცი. ეს მიმტანი, ანუ მე დავწერ პირველში, რომ სადაც არის ემოცია და სახელი, ანუ მე ემოციის ზემოთ წერთ იმ ემოციას, რასაც განვიცდით, ანუ მე ვწერ, რომ მე მაღიზიანებს, ან გაღიზიანებული ვარ მიმტანზე, იმიტომ რომ ის მეგობრული არ არის. ანუ აფიქსირებთ იმ სტრესულ ფიქრებს, რომელიც იმ მომენტში გვიჩნდება. და როდესაც ვიმუშავებთ და მუშაობის პროცესში ჩვენ დავინახავთ, რომ რეალობა კი არ გვიქმნის, იქ აქმნის ჩვენში ამ სტრესის განცდას, ან გაღიზიანებას, ან გაბრაზებას, არამედ ის ფიქრები, რისიც ვჯერა. ანუ მოვუდინო სიტყვაზე მე ამ მომენტში ვჯერა, რომ ის უფრო მეტად მეგობრული უნდა იყოს და მე ვატყობ, რომ ის მეგობრული არ არის, ანუ მე ჩემებურად ანუ მის მისალმებას და მის შეკითხვას აღვიქვა როგორც არამეგობრულს და ეს იწვევს ჩემში გაღიზიანებას და
არა თვითონ ეს ადამიანი. და აი ეს სამუშაო ფურცელი ძალიან კარგად მუშაობის პროცესში განსაკუთრებით ძალიან კარგად გვაჩვენებს ზუსტად რა იწვევს სინამდვილეში ჩვენს ემოციებს და მიჯნავს ამ ყველაფერს რეალობისგან, იმისგან რაც არის და დავინახავთ რომ ზუსტად ჩვენი სუბიექტური აღქმა, ჩვენი ფიქრები და შეხედულებები იწვევს ხოლმე იმ განცდებს და იმ ემოციებს და სტრესს, რაც ჩვენს ცხოვრებაში არსებობს ნებისმიერ ადამიანთან დაკავშირებით. თქვენ შეგიძლიათ მომწეროთ კომენტარებში, ვინ შეავსო ეს ან ვინ ჩანაწერში ნახავთ ამას, შეგიძლიათ რომ ჩანაწერში მომწეროთ, მე კომენტარებს ყოველთვის კითხულობ ხოლმე, როდესაც ლაივი სრულდება, შემდეგაც როდესაც ახალი კომენტარი გაჩნდება, მე ამ კომენტარებს ვკითხულობ, ამიტომ თუ თქვენ ჩანაწერში უყურებთ და ეხლა ლაივში არ იქნებით, ან ჩანაწერში ვისაც ნახავთ, შეგიძლიათ თქვენი პასუხები პირდაპირ კომენტარებში ნახოთ ხოლმე და მე უკავშირს მოგცემ. მანამდე ვინც პირველი პუნქტი შეავსო და დაწერა, შეგიძლიათ ეს ჩატში დაწეროთ, რომ ეს იყოს, ანუ დავინახო რომ მომყვებით ხარჯ თქვენ ჩართულები და მოგცეთ უკავშირით, საჭირო იქნება, რომ სწორად იყოს იმედება ფორმულირებული და ასე ვთქვათ, სწორად მიდიოდეთ თქვენს. მე მანამდე მოვიფიქრებ კიდე თუ არის რაიმე ფიქრი პირველ პუნქტში, რასაც დავამატებდი, მე მაღიზიანებული ვარ ამ ინტანზე, იმიტომ რომ ის მეგობრული არ არის და იმიტომ რომ მეტი ფიქრი არ მომდის. ანუ ეს ერთი არის, რომ ის მეგობრული არ არის. კარგი, მაშინ მომწერეთ, ვინ დაწერა, ანუ კი ან არა, დაჯოგწეს დაბრაზებას ვცნობ, ალბათ უფრო უსამართლობის განცდა არის. ანუ მე უსამართლობის განცდა მაქვს კონკრეტულ ადამიანზე, იმიტომ რომ დაიჭი შეგიძლია ანუ ამ მომენტში ისევ დაბრუნდე და მოусმინო შენ თავს რომ მე უსამართლობის განცდა მაქვს ამ ადამიანთან მიმართებით, იმიტომ რომ და მოусმინო შენ თავს ამ უსამართლობის განცდას რა ფიქრი იწვევს კონკრეტულად იმ მომენტში. რა ფიქრი არის, რომელიც მოგდის და შემდეგ განცდა უსამართლობის და მოგწერეთ ჩატში. კიდევ ვინც დაწერეთ რომ მე დავწერე, ან მე არ გამიწერია, თუ მოგყვებით, ვინ არის ჩართული, ან ვინ მუშაობს ჩვენთან ერთად, უბრალოდ პლუსები რო დასვათ კომენტარებში, რომ მივხვდე, რომ თქვენ ჩვენთან ერთად მუშაობთ. და თუ დახმარება, რაიმე მხარდაჭერა გჭირდებათ, ეს მხარდაჭერა გამოვხატოთ თქვენს მიმართ. იმიტომ რომ მას შენზე მეტი გონია თავი, ან უბრალოდ არ გიცნობს იმ დონეზე, რომ სწორად გაფასებდეს. ამ შემთხვევაში ძალიან კარგი იქნება დაჯერე შევმოყოთ, აი დავუშვათ ესე რომ დავწეროთ, რომ მე უსამართლობის განცდა მაქვს მასთან მიმართებით, იმიტომ რომ ის სწორად არ მაფასებს. არის ესეთი მომენტი, რომ ის სწორად არ მაფასებს და ამიტომ მაქვს უსამართლობის განცდა. ძალიან კარგი არის, რომ დავწეროთ ხოლმე, რაც შეიძლება მოკლედ და კონკრეტულად, რადგანაც შესაძლოა ამ ფიქრებს მე გამოვიკლოთ, უფრო ადვილი არის ხოლმე და ჩვენი გონებაც უფრო ადვილად კონცენტრირდება, როდესაც შემოკლებულად და მარტივად არის ხოლმე დაწერილი. კარგი, ეხლა გადავიდეთ მეორე პუნქტზე. მეორე პუნქტში არის ესეთი შეკითხვა. თქვენ შეგიძლიათ თქვენ სამუშაო ფურცლებს შახედოთ, რომ ამ სიტუაციაში როგორ გსურს, რომ ის შეიცვალოს, რა გინდა რომ მან გააკეთოს. და ბრუნდებით ისევ იმ მომენტში, მე დავბრუნდები იმ მომენტში, როდესაც ხედავ ამ იმტანს, შედივარ კაფეში და ან ყველაფერი ისე ხდება, როგორც არის, რომ ის რაღაცნაირი ურაგუხეშად მესალმება და მეკითხება, რა შევუკვეთავ. და ამ მომენტში, ამ სიტუაციაში მე მინდა, რომ მან გამიღიმოს, ან მე მინდა, რომ მან გამიღიმოს
მე მინდა რომ ის თბილად მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. მას ჩემი დანახვა გაუხარდეს. და მე მინდა რომ ის ყურადღებით მომემსახუროს. ან ჩემი მეორე პუნქტი ესეთი არის, რომ ამ სიტუაციაში როგორ გსურს რომ ის შეიცვალოს, რა გინდა რომ მან გააკეთოს და ჩემ შემთხვევაში მე მინდა რომ მან გამიღიმოს, მე მინდა რომ მას ჩემი დანახვა გაუხარდეს და მე მინდა რომ ის ყურადღებით მომემსახუროს. ან ჩემი მეორე პუნქტი არის ეს, რომ რა მინდა მე ამ ადამიანისგან. თქვენს ბევრი ჩაი დაუტოვო და ნახა რა ბედნიერი შეგხვდება შემდეგ მისვლას. დიდი მადლობა ნინა. ხო და თქვენს ბრუნდებით იმ კონკრეტულ მომენტში, იმ კონკრეტულ სიტუაციაში და ჯიშენს დაბრუნდი იმ მომენტში და რა გინდოდა მისგან მიხვდეს თავის შეცდომას და გამოასწოროს. ძალიან კარგი. ანუ მე მინდა რომ ის მიხვდეს თავის შეცდომას და გამოასწოროს. თქვენს მეგობრებო დაბრუნდით იმ მომენტში, რა მომენტიც აირჩიეთ, ან რა სიტუაციას და ამ ადამიანთან მიმართებით მოусმენთ თქვენს თავს იმ მომენტში, იმ დროს რა გინდოდათ მისგან. რა გინდოდათ რომ მას გაეკეთებინან, როგორი გინდოდათ რომ ის ყოფილიყო. თუ ჩვენ თავს დავუკვირდებით, ძალიან ხშირად მოგდის ხოლმე ეს ფიქრი, რომ მე მინდა ის ესეთი იყოს, მე მინდა მან ეს გააკეთოს, მე მინდა ის ესე მომექცეს და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ბევრი მე მინდა გვაქვს ხოლმე. და ძალიან მნიშვნელოვანია ეს მე მინდები გავაცნობიეროთ და შემდეგ გამოვიკვლიოთ სინამდვილეში მართლა ეს მისი მხრიდან გვინდა თუ საიდან გვინდა თუ სინამდვილეში რა გვინდა ჩვენ. ეს ამას ძალიან დიდი სიცხადე შემოაქვს ჩვენ ცხოვრებაში. კარგი, შემდეგ გადავდივართ მესამე პუნქტზე. ამ სიტუაციაში რა რჩევას მისცემდი მას? ანუ ისე ვრუნდებით იმ მომენტში და რა რჩევას მივცემდით მას? ჩვენი აზრით მან რა უნდა გააკეთოს, ან რა არ უნდა გააკეთოს, ან როგორი უნდა იყოს ის, ან როგორი არ უნდა იყოს ის. და ვრუნდებით იმ მომენტში, მე ვრუნდები იმ მომენტში, როდესაც ვხედავ ამ მინტას, შევდივარ კაფეში და ის არც რაღაცნაირად უხეშად მესალმება და მეკითხება რა შევუკვეთა და იმ მომენტში ჩემი აზრით ის არ უნდა იყოს უხეში. არ უნდა იყოს უხეში. ის არჩევას მიცემდი მას, მან რა უნდა გააკეთოს, ან რა არ უნდა გააკეთოს. ის კლიენტების მიმართ ყურადღებიანი უნდა იყოს. და ის ხალისით უნდა ემსახურებოდეს თავის კლიენტებს. ანუ ჩემ შემთხვევაში მესამე პუნქტში მე ესე ვავსებ, რომ ის არ უნდა იყოს უხეში, ის კლიენტების მიმართ ყურადღებიანი უნდა იყოს და ის ხალისით უნდა ემსახურებოდეს თავის კლიენტებს. ანუ იმ მომენტში მე ამ რჩევას მივცემდი ამ ადამიანს. ჩემი აზრით ის ესე უნდა იქცეოდეს. რეალობა არის, ის ძალიან საინტერესოა, რეალობა არის ყოველთვის ისეთი როგორც არის და ჩვენი ფიქრები ხშირად რეალობისგან განსხვავდება ხოლმე და იმის გამო რომ რეალობისგან ჩვენი ფიქრები და მოლოდინები განსხვავდება, ჩვენში სწორედ ეს იწვევს გაბრაზებას, ან იმედგაცრუებას, ან გულის ტკივილს და ასე შემდეგ, ან წყენას. ამ შემთხვევაში ჩემი წარმოდგენა არის, რომ ინტანები უფრო მეგობრულები უნდა იყვნენ, ისინი უფრო ყურადღებით უნდა ემსახურებოდნენ თავიანთ კლიენტებს, ისინი ხალისით უნდა ემსახურებოდნენ თავიანთ კლიენტებს, მაგრამ რეალობა იმ მომენტში იყო ის, რომ მან უხეშად მომესალმა და მან უხეშად ვკითხა, რას შევუკვეთა. ანუ ეს იყო რეალობა და ჩემი მოლოდინი იყო სხვანაირი და იმის გამო რომ მე მჯეროდა ჩემი მოლოდინის, ჩემი ფიქრების, ამან შექმნა ჩემს შემთხვევაში
სტრესი და გაღიზიანება და აქედან გამომდინარე მე მას ვეღარ გავუღიმე. ან ზოგადად ძალიან მიყვარს ადამიანები და ყოველთვის ვუღიმი და ძალიან განვიცდი თუ ვერ ვუღიმი ხოლმე და თუ დაუშვათ ან არამეგობრულ განცდას ან რაღაცა ესეთი დამოკიდებულებას თუ ხდები, ამ შემთხვევაში მეც მიჭირს ხოლმე რომ მეგობრული ვიყო და ამას შემდეგ განვიცდი ხოლმე. და ამ შემთხვევაში ძალიან საინტერესო არის რომ საიდან უნდა იწყებოდეს მეგობრულობა და ჩვენ რო შევძლოთ რომ ვიყოთ ისეთები ყოველთვის იმის და მიუხედავად სხვები როგორები არიან. ან თავიანთ თავთან მიმართებით, ან ჩვენთან მიმართებით, ან ზოგადად ცხოვრებასთან მიმართებით. ამას ძალიან კარგად გვაჩვენებს და გვასწავლის ჩვენი, ვთქვათ, ბაირონ კეითის სამუშაო. მე ხედავ რომ ჩემი შეყვარებული ჩაერთო არტემი, მას ქართული არ ესმის, მაგრამ მიხარია რომ ისიც ჩვენთან ერთად არის ჩართვაზე. კარგით. შემდეგ გადავდივართ მეოთხე პუნქტზე და ან დაჯი წერს რომ უნდა იყოს მობიერი და მართოს ბრაზი. ძალიან კარგი. ან ის უნდა იყოს მობიერი და მან უნდა მართოს ბრაზი ეს დაჯის შემთხვევაში. თქვენს ფიქრებსაც ან პუნქტებსაც თუ დაწერთ, შეძლებ რომ უკავშირი მოგცეთ და უფრო სწორად შეავსოთ სამუშაო ფურცელი და ასე ვთქვათ, უფრო მეტად დაგეხმაროთ. კარგით, ამ სიტუაციაში მეოთხე პუნქტი ესეთია, თქვენ შეგიძლიათ ჩახედოთ და თქვენს ფურცელსაც მიყვეთ. ამ სიტუაციაში ბედნიერი რომ იყო, რა გჭირდება რომ მან იფიქროს, გააკეთოს, თქვას ან იგრძნოს. ანუ რა გჭირდება იმ მომენტში იმ ადამიანისგან, თუ გრძნობთ იმ მომენტში იმ განცდასაც გრძნობთ, შეიძლება იყოს უსამართლობის განცდა, შემ შემთხვევაში გაღიზიანება, ან შეიძლება თქვენ შემთხვევაში გაბრაზება, გულისტკენა, იმედგაცრუება, წყენა და ასე შემდეგ. ანუ ამ განცდიდან, ამ ემოციიდან რო გადავინაცვლოთ ბედნიერების შეგრძნებამდე, ანუ მან რო გაგვაბედნიეროს, ან რო ბედნიერად ვიგრძნოთ თავი, მისი მხრიდან რა გჭირდება, რომ მან რა თქვას, რა გვითხრას ჩვენ, რა იგრძნოს, რა გააკეთოს, რა იფიქროს. და აი აქ ვღმავდებით ამ სიტუაციას, ბრუნდებით ისევ ამ სიტუაციაში და წერთ რომ მე მჭირდება, ჯერ ვფიქრობ, მე მჭირდება, რა მჭირდება მისგან რომ ბედნიერი ვიყო და შემდეგ ამას წერთ. ამ შემთხვევაში მე რომ ბედნიერი ვიყო, მე მჭირდება რომ ის ძალიან თბილად მომესალმოს. ის ძალიან თბილად მომესალმოს. და მე მჭირდება რომ ბედნიერი რომ ვიყო, ამის მჭირდება მე მჭირდება რომ მან მითხრას რომ ძალიან გაუხარდა ჩემი კვლავ დანახვა. როგორი ეგოისტობა. მაგრამ ესეც სურვილები გვაქვს ადამიანებს. მე მჭირდება რომ მან მითხრას რომ ძალიან გაუხარდა ჩემი დანახვა. ამ შემთხვევაში არის ჩემი მეოთხე პუნქტი. თქვენ წერთ თქვენ შემთხვევაში ჯერ თქვენს ფურცელზე, შემდეგ ძალიან კარგი იქნება თამაშ ჩატშიც დაწერთ. რომ ამ სიტუაციაში ბედნიერი რომ იყოთ, რა გჭირდებათ მისი მხრიდან, რომ რა თქვას, რა გააკეთოს, რა იფიქროს, ან რა იგრძნოს. და ვაზიარებ ჩართვას, რომ შეიძლება მეტი ადამიანისთვის იყოს ხელმისაწვდომი ეს ინსტრუმენტი და მეტმა ადამიანმა შეძლოს ამ 7 დღიანი ლაივ სერიებისგან სარგებლის მიღება. სანამ თქვენ ამას წერთ, აქვე დავამატებდი, რომ ესე იგი ერთი კვირის განმავლობაში, ცოტათი უფრო მეტის განმავლობაში 25 ოქტომბრის ჩათვლით არის სპეციალური აქცია ჩემს ონლაინ პროგრამაში მეორე ნაკადში, რომელსაც ქვია საკუთარ თავთან ჰარმონიაში და აქ ჩვენ გვაქვს 12 მოდული ამ პროგრამაში, სადაც თითო კვირა ეთმობა თითო მოდულს და ჩვენ განვმუშაობთ ისეთ თემებზე, როგორიც არის მშობლებთან ურთიერთობა, მშობლებთან, ასე ვთქვათ, ჰარმონიული ურთიერთობის ჩამოყალიბება, საყვარელ ადამიანთან ჰარმონიული ურთიერთობის ჩამოყალიბება იმ პარტნიორთან, შეყვარებულთან, მეუღლესთან, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში არის, ან ურთიერთობებს ვუშვებთ და იმისგან თავისუფლდებით. გვაქვს ასევე
მოდული მეგობრებთან ურთიერთობაზე და გარშემოყოფ ადამიანებთან ურთიერთობაზე. გუშინ დავიწყეთ ახალი მოდული, მეხუთე მოდული პირველ სეზონში, რომელიც არის სხეულთან ურთიერთობა, საკუთარ თავთან ჰარმონია როგორ მოვიპოვოთ, ჩვენ სხეულთან ჰარმონიული ურთიერთობით. ასევე არის მოდული, სადაც მუშაობთ ფულთან ჰარმონიულ ურთიერთობაზე, როგორ მოვიპოვოთ საკუთარ თავთან ჰარმონია, ფულთან ჰარმონიული ურთიერთობით. გავთავისუფლდეთ იმ სტრესული ფიქრებისგან, გამოცდილებებისგან, რაც ამ საკითხთან დაკავშირებით გვაქვს. არის კიდევ მოდული თვითკრიტიკული აზრებისგან გათავისუფლებაზე, არის შიშებისგან გათავისუფლებაზე, საკუთარი თავის სიყვარულზე, საკუთარი თავის მიღებაზე, იმის მოთხოვნილების გარეშე, რომ სხვა ადამიანებმა მიგვიღონ და გვაღიარონ. ეს თქვა ძალიან ბევრი, ასე 12 საინტერესო მოდულისგან შედის, რომელსაც შეგიძლიათ გაეცნოთ აი ამ გვერდზე, კიდევ ერთხელ დავაკოპირებ კომენტარებში და გაეცნოთ პირობებს 25 ოქტომბრის ჩათვლით მოქმედებს სპეციალური აქცია. ანუ ფასთან დაკავშირებით, რომელიც იზრდება 25 ოქტომბრის შემდეგ, ამიტომ შეგიძლიათ ამ პროგრამას შემოუერთდეთ, ასე ვთქვათ, ძალიან შეღავათიან ფასად, თუ იმოქმედებს სწრაფად და მოახერხებთ 25 ოქტომბრამდე ჩართვას. პროგრამა იწყება 13 ნოემბერს და არის ძალიან საინტერესო, ძალიან სასარგებლო, როგორც ეს პირველმა სეზონმა მაჩვენა. კარგით. მეოთხე პუნქტზე ვიმუშავეთ, ანუ შევავსეთ, ასე ვთქვათ, ანუ სამუშაო ფურცელი მეოთხე პუნქტის მიხედვით. შემდეგ გადავდივართ მეხუთე პუნქტზე, სადაც ისე ვუბრუნდებით იმ კონკრეტულ სიტუაციას და ესეთი შეკითხვა არის, ამ შეკითხვას პასუხს წერთ, რომ რას ფიქრობ მოცემულ სიტუაციაში ამ ადამიანის შესახებ. გახსოვდეს იყავი რაც შეიძლება მეწლულმანი და გამკითხველი. ანუ ამ დროს, როდესაც მეხუთე პუნქტს ვავსებთ, ვივიწყებთ, რომ არც დილობიანები, რომ არსებობს ცენზურა, რომ კარგი გოგოები და კარგი ბიჭები ვართ და რასაც ვფიქრობთ იმ სიტუაციაში ამ ადამიანთან დაკავშირებით, სწორედ ამას წერთ და ამას ვავსებთ. ჩემ შემთხვევაში მე ისე ვბრუნდები იმ სიტუაციაში და ჩემი ესეთ ის არის უხეში, უზრდელი არის ის კლიენტების მომსახურება, კლიენტებთან მომსახურება, კლიენტების მომსახურება, თავისთავად ის არის ამპარტავანი, ის არის გულგრილი, და არასასიამოვნო, არამეგობრული. ან რასაც ვფიქრობთ ადამიანზე იმ კონკრეტულ მომენტში წერთ. ჩემ შემთხვევაში მე ვხედავ მას როგორც უხეშს, უზრდელს, რომ არის ის კლიენტების მომსახურება, არის ამპარტავანი, გულგრილი, არასასიამოვნო და არამეგობრული. თქვენ შემთხვევაში წერთ, რასაც ვფიქრობთ იმ ადამიანზე იმ კონკრეტულ სიტუაციაში და ანუ რაც შეიძლება მეწვილმანე ხართ, რაც შეიძლება განკითხველი, ანუ რასაც იმ მომენტში მართლა ვფიქრობდით ამ ადამიანზე, ამას წერთ და ასე ავსებთ. შეგიძლიათ კომენტარებში დაწეროთ თქვენ როგორ შეავსეთ. და როდესაც მეხუთე პუნქტს შევავსებთ, გადავდივართ მეექვსე პუნქტზე, რომელსაც ესეთი შეკითხვა აქვს, რომ რა არის ამ სიტუაციაში ისეთი, რაც აღარ გინდა რომ განმეორდეს. ესე იგი, ნინაწეს შურიანი და დაბოღმილნი ალბათ ნატრობს კიდეც და წარმოიდგენს აქეთ როგორ ემსახურება. ეს უკვე მისი ფიქრები არის, მისი კონტროლის ზონა არის, თუმცა ჩვენთვის თავარი არის, რომ ჩვენ რას ვფიქრობთ იმ ადამიანებზე და რა იწვევს ჩვენში სტრესს, რომ ჩვენ ამ ფიქრებისგან გავთავისუფლდეთ და ჩვენ ამან აღარ შეგვაწუხოს მომავალში.
ან ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენ ფიქრებზე ავიღოთ ხოლმე პასუხისმგებლობა და ზუსტად ბაირონქეითი სამუშაო ძალიან კარგად გვასწავლის, რომ მე თვითონ ვის იმჯერა ამ ურთიერთობაშენ ამ ადამიანზე და მე რისგან ჭირდება გათავისუფლება, რომ ისევ მე თვითონ ვიყო ჰარმონიაში ჩემს თავთან და ამ ადამიანთან. ანუ ამის მიხედვით გამოდის ის, რომ ორ ადამიანს შორის ურთიერთობა ან ზოგადად ჯგუფ შორის ურთიერთობა ყოველთვის ამ ურთიერთობისთვის ყოველთვის საჭირო არის ერთი ადამიანი, ან ჯანსაღი და ჰარმონიული და მშვიდი ურთიერთობისთვის და ეს ადამიანი ვართ ჩვენ, რომ თუ ჩვენში არ არის ესეთი ფიქრები და ჩვენ თავისუფლებით ვიკვლევთ ამ ფიქრებს და ამ ფიქრებისგან თავისუფლდებით და ეს ფიქრები ჩვენ აღარ მოგდის და აღარ გვჯერა ამ ფიქრების, ამ შემთხვევაში ჩვენ შეგვიძლია თავისუფლად ვიურთიერთობოთ მათთანაც და ამან ჩვენში არც სხვა ადამიანებმა არც გაღიზიანება, არც გაბრაზება, არც გულისკენა არ გამოიწვიოს. ამ შემთხვევაში ანუ მე რა ფიქრების დავწერე, იმ ფიქრების მჯეროდა და სწორედ ამიტომ ვიყავი გაღიზიანებული, მაგრამ ანუ ამ 7 დღის განმავლობაში, როდესაც ნელ-ნელა ვიმუშავებთ ამ სამუშაო ფურცლებზე, თქვენ სამუშაო ფურცლებზე დავინახავთ, როგორ შეგვიძლია რომ დავთავისუფლოთ ესეთი ფიქრებისგან და შემდეგ მსგავსმა სიტუაციებმა და კიდე რა სიტუაციებზეც ვიმუშავებთ, ეს სიტუაციებმა და ადამიანებმა ჩვენ ცხოვრებაში სტრესი არ შექმნათ. და ჩვენ თვითონ ვიპოვოთ ჩვენში ის შინაგანი ძალა, რითიც საკუთარ თავს გავათავისუფლებთ და მივანიჭებთ იმ სიმშვიდეს, იმ ბედნიერებას, იმ სიხარულს, იმ სიყვარულს, იმ აღიარებას, პატივისცემას და ასე შემდეგ, რასაც სხვა ადამიანებისგან ვითხოვთ ხოლმე. კარგით, მეოთხე პუნქტში რა არის ამ სიტუაციაში ისეთი, რაც აღარ გინდა რომ განმეორდეს. და ანუ ისევ ბრუნდებით იმ კონკრეტულ მომენტში, რომ რა არის ისეთი, რაც აღარ მინდა რომ განმეორდეს. ჩემ შემთხვევაში მე აღარ მინდა უხეშად მომემსახურონ. უხეშად მომემსახურონ. სხვათა შორის ესეთი განცდა მქონდა, რაღაცნაირად უხეშად რომ მომემსახურა, თითქოს ესეთი განცდა მქონდა, რომ ბავშვი ვარ ამ ადამიანთან, რაღაც დავალებულად რომ იგრძნობ თავს, რომ აღარ მინდა აღარ მინდა ვიგრძნო, რომ არა მომცა აღარ მინდა დავალებულად ვიგრძნო თავი. აღარ მინდა ვიქნო თავი თითქოს ვალში ვარ, ხო ეს უფრო სწორი იქნება. მინდა დავიქნო თავი ვიგრძნო, ისე თითქოს ვალში ვარ, თითქოს ვალში ვარ. მეტი ფიქრი არ მომდის. ანუ ამ შემთხვევაში მე რა აღარ მინდა რომ განმეორდეს, რომ აღარ მინდა უხეშად მომემსახურონ და აღარ მინდა თავი ვიგრძნო, ისე თითქოს ვალში ვარ. ანუ ეს არის ჩემ შემთხვევაში. თქვენ შეგიძლიათ მომწეროთ დაჯიშენ შემთხვევაში რა არის, ანუ სხვა პუნქტებში როგორი ფიქრები დაწერა, რომ ნახოთ თუ რაიმე რეკომენდაცია იქნება მოსაცემი მოგცე რეკომენდაციები. ანუ ჩვენ შევავსოთ ახლა სამუშაო ფურცელი და ვინც ჩანაწერში უყურებთ და თუ ჩემთან ერთად დასრულებდით ამ ასე ვთქვით ავსებთ სამუშაო ფურცელს, თქვენს გექნებათ სამუშაო ფურცელი შევსებული, ერთად შემოატრიალებ ეკრანს, რომ კარგად დაინახოთ. ხო, ანუ ამ შემთხვევაში შევსებული ფურცელი ესე გამოიყურება. და მას შემდეგ რაც ჩვენ სამუშაო ფურცელს ვავსებთ, შემდეგ გადავდივართ უკვე თითოეული ფიქრის გამოკვლევაზე, რასაც ჩვენ მომდევნო დღეებში გავაკეთებთ. ანუ დღევანდელი ლაივის ასე ვთქვათ მთავარი ფუნქცია, ანუ დღევანდელი დღის დანიშნულება იყო ის, რომ ჩვენ სამუშაო ფურცელი შეგვევსო და ვინც ჯერ არ შეავსეთ, შეგიძლიათ ლაივის დასრულების შემდეგ თავიდან ჩართოთ ეს ლაივ ჩართვა, ჩანაწერი და აი ზუსტად აი ამ შეკითხვების მიხედვით თქვენი სამუშაო ფურცლები შეავსოთ ახალდელ დღემდე, სადაც თქვენ უკვე გექნებათ ყველა შევსებული სამუშაო ფურცელი და დავიწყოთ პირველი ფიქრის გამოკვლევას და პირველი სტრესული ფიქრისგან გათავისუფლებას. სადაც მე თქვენ გასწავლეთ, როგორ უნდა გათავისუფლდეთ იმ ფიქრისგან, რისიც თქვენ გჯერათ კონკრეტულ ადამიანზე და როგორ მოიპოვოთ თქვენში ჰარმონია, სიმშვიდე, თავისუფლება და
როგორ დაიბრუნოთ ის ძალა, რასაც სხვა შემთხვევაში სხვა ადამიანებს ვაძლევთ ხოლმე, რომლებიც შემდეგ აკონტროლებენ ჩვენს ემოციებს, ფიქრებს, განწყობას და ასე შემდეგ. ეს ძალა რომ ჩვენ დავიბრუნოთ, რომ ჩვენ თავად ვიყოთ პასუხისმგებლები ჩვენს ბედნიერებაზე, ჩვენ სიმშვიდეზე, ჩვენი თავისუფლების ჰარმონიის შეგრძნებაზე. სამ ლაივი დასრულდება, დღევანდელი ასე ვთქვათ ლაივ ჩარტვის ნაწილი, ანუ მეორე დღის პროგრამა ასე ვთქვათ სანამ დასრულდება. კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ 13 ნოემბრიდან იწყება ჩემი პროგრამის საკუთარ თავთან ჰარმონიაში მეორე სეზონი, სადაც ჩვენ 12 კვირის განმავლობაში, ან 3 თვის განმავლობაში ვიმუშავებთ ძალიან ბევრ სტრესულ სიტუაციაზე, ურთიერთობებზე, 12 სპეციალური მოდულის ფარგლებში, და თქვენ შეძლებთ რომ საკუთარ თავთან და გარშემოყოფებთან მოიპოვოთ ჰარმონია. მოდულებს კიდევ ერთხელ წავიკითხავ მათთვის, ვინც ახლა შემოგვიერთდა და ვინც დაინტერესებული არის. ჩვენ ვიმუშავებთ პირველი მოდული გვაქვს შესავალი, როდესაც ვეცნობით, ასე ვთქვათ, აი ამ პროგრამას გაცნობითი ხასიათის არის და უბრალოდ სხვადასხვა ფიქრებზე ვმუშაობთ, რაც ჩვენთვის სტრესული არის, გაცნობითი, ასე ვთქვათ, ხასიათის არის. მეორე მოდული ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება, მშობლებთან ჰარმონიული ურთიერთობით, სადაც მთელი მოდული, მთელი კვირა ეთმობა მშობლებთან ჰარმონიულ ურთიერთობას და მოგვარებას, იმ წყენებისგან გათავისუფლებას, ბრაზისგან გათავისუფლებას, მათ პატიებას და ჰარმონიული ურთიერთობის შექმნას და უფრო მეტად გამყარებას. მესამე მოდული ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება საყვარელ ადამიანთან, მეუღლესთან, ეს იქნება შეყვარებული თუ პარტნიორთან, მასთან ჰარმონიული ურთიერთობით. და მთელი კვირის განმავლობაში ჩვენ მუშაობთ, ასე ვთქვათ, რომანტიკულ ურთიერთობებზე, პირად ცხოვრებაზე, რომ გათავისუფლდეთ იმ წყენებისგან, ბრაზისგან, გულის ტკივილისგან, რაც აქამდე გქონიათ და უფრო ჰარმონიული ურთიერთობების შექმნათ მომავალში, ან რა ურთიერთობაც გაქვთ, ის გახადოთ უფრო მეტად ჰარმონიული. შემდეგი მოდული არის ციცამით მეოთხე მოდული ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება, მეგობრებთან და გარშემოყოფებთან ჰარმონიული ურთიერთობით. და ეს მეოთხე მოდული, მეოთხე კვირა მთლიანად ეთმობა მეგობრებთან ურთიერთობას, ჰარმონიულ ურთიერთობას. აი ხშირად არის ხოლმე, რომ შეიძლება ძალიან ბევრი წყენა გქონდეს, ან მიუღებლობა მეგობრების, ან გულის ტკენა, შეიძლება ვიღაც მეგობრები აღარ არიან დღეს ჩვენი მეგობრები, იმიტომ რომ ჩვენი ერთად გვიღალატეს, ან ცუდად მოგვექცნენ და ასე შემდეგ. და ჩვენ ამ მოდულის ფარგლებში გავიგებთ სინამდვილეში რა მომხდარა. და ჩვენ შევძლებთ მათთან აღვადგინოთ ურთიერთობა, ვისთანაც გულით გვინდა რომ აღვადგინოთ, ან ვინც დღეს ჩვენს გვერდით არის, უფრო თბილი და გახსნილი ურთიერთობა გქონდეს, ან მომავალში ვინც გვეყოლება გვერდით, მათთანაც უფრო ჯანსაღი და ასე ვთქვათ, კარგი ურთიერთობები ავაწყოთ. მეხუთე მოდული ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება, საკუთარ სხეულთან ჰარმონიული ურთიერთობით. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ ჩვენი სხეული მიღებული გქონდეს ისეთი როგორიც არის, გვიყვარდეს და სწორედ ამ პოზიციიდან, ამ მდგომარეობიდან გავაგრძელოთ მისი გაუმჯობესება და არა პირიქით, რომ ის გვეძღებოდეს, გძულდეს, არ მოგწონდეს და თითქოს ვცდილობდეთ, რომ უფრო ლამაზები ვიყოთ, ან უფრო მოხდენილები, ან უფრო მიმზიდველები, მაგრამ იმ განცდით, რომ მე ჩემი თავი არ მომწონს და მინდა კარგი გავხდე. არა, რომ ეს შევცვალოთ და პირიქით მე ჩემი თავი მომწონს, მე ვიღებ ისეთად როგორიც ვარ ამ მომენტში, მაგრამ მე ვირჩევ რომ სიტყვაზე ხვალ უფრო ლამაზი ვიყო, ან ხვალ უფრო მოხდენილი ვიყო, ან ხვალ უფრო ჯანმრთელი ვიყო, არა მისი მიუღებლობით, არამედ მისი მიღებით და ამ პოზიციიდან მისი გაუმჯობესებით, რომელიც ძალიან მნიშვნელოვანი არის. სხვა შემთხვევაში შიგნიდან ვინგრავით თუ ესე არ ვაკეთებთ და ძალიან ბევრი პრობლემა გროვდება ჩვენში და ამას შემდეგ ჩვენი სხეულიც ასახავს უკვე სხვადასხვა დაავადებებით. შემდეგ მეექვსე მოდული ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება, საკუთარ ფიქრებთან, კერძო უბრალოდ ჰარმონიის მოპოვება ფულთან და კარიერასთან ჰარმონიული ურთიერთობით. დღიანი ჩემი ცხოველი მეგობრებიც მიერთდებიან ხოლმე. და მეექვსე მოდულის ფარგლებში ჩვენ ვიმუშავებთ ფულთან ჯანსაღი ურთიერთობის შექმნაზე და გამოსწორებაზე. ძალიან ბევრი სტერეოტიპები გვაქვს ხოლმე, რომ ფული ხელის ჭუჭყი არის, ან ასე შემდეგ და ასე შემდეგ, აი ძალიან ბევრი ისეთი საბჭოთა კავშირიდან, ასე ვთქვათ, წამოსული რწმუნებულებები და მტკიცებულებები, რაც ხელს გვიშლის, რომ უფრო დიდი ნაკადი შემოუშვათ ჩვენ ცხოვრებაში და სწორედ აი ესეთი ფიქრებისგან გავთავისუფლდებით, გამოვიკლოთ ამ ფიქრებს, რომ მათ ჩვენი ცხოვრება აღარ მართონ. ძალიან საინტერესო არის, ქეითი ძალიან ხშირად გვეუბნებოდა ხოლმე სამუშაო სკოლაში, რომ მე ვიჯერებ ფიქრს,
მე იძულებული ვარ ამ ფიქრის მიხედვით ვიცხოვრო და აი ასეთი ძალიან ბევრი ფიქრის მიხედვით ჩვენ ვცხოვრობთ ადამიანები, მაგრამ საკმარისია მათგან გავთავისუფლოთ, ისინი ჩვენ გავთავისუფლოთ, ისინი ჩვენ აღარ გვმართავენ და უფრო მეტი თავისუფლება შემოდის ჩვენს ცხოვრებაში და ჩვენ ხვდებით ჩვენი ცხოვრების განმკარგველები. შემდეგი მეშვიდე მოდული ან მეშვიდე კვირის თემა ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება საკუთარი თავის აღიარებით, იმის მოთხოვნილების გარეშე რომ სხვამ გვაღიაროს. ეს ძალიან მნიშვნელოვანი არის. ხშირად ჩვენ არ ვაღიარებთ საკუთარ თავს, ან არ ვიღებთ, ან არ მოგწონს ის თუ ჯერ პირველ რიგში სხვამ არ გვაღიარან, სხვამ არ შეგვაქო ან ჯერ სხვას თუ არ მოვეწონეთ და ასე შემდეგ. ეს შეიძლება სიტყვაზე ამან შეიძლება ხელი შეგვიშალოს სამსახურში, კარიერაში, უფროსთან ურთიერთობაზეც, რომ მე მინდა რომ ჯერ მან მაღიაროს, მან შემაქოს და მე ვიგრძნო თავი უფრო ღირსეულად, ან კარგ თანამშრომლად, ან იმათ რომ მე უფრო მეც ვიმსახურებ და ასე შემდეგ. ან დავუშვათ თუ ჩვენ ვართ ან მომღერალი, ან მხატვარი, ან ხელოვანი, ან მსახიობი და უბრალოდ გვაქვს განცდა რომ მე ჯერ სხვებმა უნდა მაღიარონ და მე დავინახოთ ჩემ ნიჭს, ეს არასწორი არის. ჩვენ შეგვიძლია დღესვე ვაღიაროთ საკუთარი თავი, საკუთარი ნიჭი, ეს გამოვხატოთ და არ დაველოდოთ, რომ როდის სხვა ადამიანი გვაღიარებს და შეგვამჩნევს, ასე ვთქვათ. ეს არასწორი დამოკიდებულება არის საკუთარ თავთან ურთიერთობაში. მე მახსოვს ერთი ძალიან კარგი სიტყვები მახსენდება, არ ვიცი მისი ავტორი ვინ არის, მაგრამ აი ესეთი აზრი არის, რომ პიკასო არ ძალოდებია, რომ გამختارიყო პიკასო, იმისთვის რომ მას ემოქმედა როგორც პიკასოს. ან ცოტა ქართულად რაღაცნაირად ისე შეიძლება ჟღერდეს, მაგრამ აზრი ის არის, რომ მან თავად შექმნა თავისი თავი და ის არ დაელოდა რომ გამختارიყო პიკასო. ის უკვე მოქმედებდა როგორც პიკასო და ჩვენ შეგვიძლია ჩვენს თავში მოვძებნოთ ჩვენი პიკასო, რომელიც ყველა ადამიანში არის და ჩვენ თავად ვაღიაროთ საკუთარი თავი, იმის საჭიროების გარეშე და იმის მოთხოვნილების გარეშე, რომ ვიღაცამ რაღაც დაუშვათ თქვას, რომ უიშე რა კარგი ყოფილხარ, ან უიშე რა ნიჭიერი ყოფილხარ. ჩვენ ძალიან გვტკივა ხოლმე გული თუ ამას სხვების მხრიდან ველოდებით და საკუთარ თავს ამას არ ვაცლებთ. ჩვენი თავი ყოველთვის გველოდება, როდის დაუბრუნდებით და როდის ვეტყვით მას, რომ შენ არაჩვეულებრივი ხარ, შენ ყველაფერი შეგიძლია, შენ შეგიძლია გადადგა ეს ნაბიჯი, შენ შეგიძლია მშიშებისგან გათავისუფლდე, აღიარო საკუთარი თავი და ჩვენ ამას ყველანი ვიმსახურებთ და ეს ჩვენს ხელში არის. ამიტომ აი ამ საკითხს განვიხილავთ ასე ვთქვათ მეშვიდე მოდულში ძალიან ღრმად. მერვე მოდული ან მერვე კვირა ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება, საკუთარი თავის ჭეშმარიტი სიყვარულით და მიღებით. ესეც ძალიან მნიშვნელოვანი არის. Звучит очень красиво. Большое спасибо, Хелен, я рада. და ეს საკუთარი თავის ჭეშმარიტი სიყვარული და მიღება არის ძალიან მნიშვნელოვანი. თუ ჩვენ ამას არ ვაკეთებთ, ჩვენ ამ სიყვარულს ვითხოვთ სხვა ადამიანებისგან, მეუღლისგან, შეყვარებულისგან და თუ ამ სიყვარულს ვერ ვიღებთ ხოლმე, თავს უარყოფილად ვგრძნობთ და ვფიქრობთ, რომ არ ვართ საკმარისად კარგები, შემდეგ სხვა ურთიერთობაში ვითხოვთ ამ სიყვარულს, შემდეგ კიდე სხვა ურთიერთობაში და ვერ ვაწყობთ ბედნიერ ცხოვრებას, ბედნიერ ურთიერთობებს. ამიტომ საკუთარი თავის ჩასწარეს სიყვარული ძალიან მნიშვნელოვანი და ამით იწყება სხვა ადამიანების სიყვარული. სხვა შემთხვევაში ჩვენ კი გგონია რომ სხვა ადამიანები გვიყვართ, მაგრამ სინამდვილეში ჩვენ მათგან რაღაც გვინდა. ჩვენ გვინდა მათგან სიყვარული, მოწონება, ყურადღება, პატივისცემა, დაცულობა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ამიტომ ეს ძალიან მნიშვნელოვანი და მერვე მოდულში ამას განვიხილავთ. შემდეგ არის მეცხრე მოდული, რომელიც არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება, მაშინ როდესაც გვაკრიტიკებენ, ეს ძალიან დიდი უნარი არის, რომ გაგვაკრიტიკონ და ჩვენ მაინც დავრჩეთ საკუთარ თავთან ჰარმონიაში. თუ საჭირო არის ეს კრიტიკა მივიღოთ, ჩვენთვის როგორც საჩუქარი და აქედან ვისწავლოთ, ან სხვა შემთხვევაში თუ ჩვენთვის ეს კრიტიკა არ არის მართალი და მართებული, ჩვენ უბრალოდ ამას მოусმევთ, მადლობა გადავუხადოთ და ჩვენი გზა გავაგრძელოთ. და არ შევიდეთ პოლემიკაში, არ გავბრაზდეთ, არ დაუპირისპირდეთ და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. თავი არ ვიცვათ რაც პირიქით იმას ნიშნავს, რომ ჩვენს ამისი გვჯერა და პირველ რიგში საკუთარი თავისგან ვიცავთ თავს. შემდეგი მეათე მოდული ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება შიშებისგან გათავისუფლებით და მთელი მეათე მოდულის ან მეათე კვირის განმავლობაში ჩვენ თავისუფლდებით შიშებისგან, ის ცხოვრებაში გვაფერხებს და ხელს გვიშლის. შემდეგი მე-11 მოდული ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება თვითკრიტიკული აზრებისგან გათავისუფლებით, აი მაგალითად მე არ ვარ საკმარისად კარგი ან მე არ ვარ საკმარისად ლამაზი ან მე არ ვარ საკმარისად მიმზიდველი ან მე არ ვარ საკმარისად ჭკვიანი ან მე არ ვარ საკმარისად ნიჭიერი ან მე არ მაქვს საკმარისი რესურსები იმისთვის რომ ეს ნაბიჯი გადავდგა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ან სხვები მჯობია, ან ის უფრო ლამაზი, ან ის უფრო ჭკვიანი, ის უფრო წარმატებული არის და ასე შემდეგ. ან ესეთი აზრები, ესეთი შედარებები, რომლებიც ჩვენში ჩნდება, ჩვენ ამ ფიქრებისგან და ამ შეხედულებებისგან გავთავისუფლდებით, რომ ამ ხელი არ შეგვიშალოს და შემდეგ მე-12 მოდული ეს არის საკუთარ თავთან ჰარმონიის მოპოვება სტრესული სიტუაციისგან, გამოცდილებისგან გათავისუფლებით. ჩვენ ავარჩევთ
ერთ-ერთ წესულ მტკივნეულ სიტუაციას, რომელიც ჩვენ ცხოვრებაში იყო და ვერ მივიწყებთ, ვერ თავისუფლდებით და ის დღემდე მოქმედებს ჩვენზე უარყოფითად და აი ამ სიტუაციისგან გავთავისუფლდებით. ასე ვთქვათ, ესეთი შემადგენლობა აქვს ამ პროგრამას, რომელიც პირველი სეზონით დავიწყეთ და გიჟდები არაჩვეულებრივი მონაწილეები არიან, ძალიან ჩართულები და უკვე ძალიან ბევრი გაცნობიერებები აქვს, ამიტომ მინდა რომ ეს თქვენთვისაც იყოს ხელმისაწვდომი, ამიტომ მეორე ნაკადში მიღება მე უკვე დავიწყე და შეგიძლიათ რომ ჩემს საიტზე შეხვიდეთ და უფრო მეტი ინფორმაცია მიიღოთ. ამ საიტს კიდევ ერთხელ დაგიკოპირებთ, რომ ვინც ახლა გვიერთდება, მათთვისაც იყოს ხელმისაწვდომი. და ამ საიტზე შეგიძლიათ გაეცნოთ ეს ანუ ამ პროგრამას აქვს ორი პაკეტი მონაწილეობის, ეს არის 3 თვიანი და მთლიანი 3 თვე. სტანდარტული პაკეტი 399 ლარი, მაგრამ 25 ოქტომბრის ჩათვლით, უბრალოდ 25 ოქტომბრამდე ის ეღირება 199 ლარი და შეგიძლიათ დროულად ჩაერთოთ და უფრო შეღავათიანი ფასით ისარგებლოთ. ხოლო VIP პაკეტი, რომელსაც კიდე სხვა შემადგენლობა აქვს, ან შემადგენლობას კარგად გაეცნობით თვითონ ამ საიტზე, ღირს ანუ 3 თვის განმავლობაში მთლიანად 799 ლარი და 25 ოქტომბრამდე არის სპეციალური აქცია, სადაც ღირს 499 ლარი. VIP პაკეტი და თქვენ შეგიძლიათ არჩიოთ ის პაკეტი, რომელიც თქვენთვის უფრო მოსახერხებელი და მისაღები არის და ამ პაკეტის შეძენა მოასწროთ 25 ოქტომბრამდე. სადაც თქვენ ისარგებლეთ სპეციალური ფასით და 13 ნოემბერს ეს მეორე ნაკადიც დაიწყება. ხო, ანუ ეს თვითონ პროგრამას რაც შეეხება. გარდა ამისა, მინდოდა მეთქვა, რომ ერთი კვირის განმავლობაში 25 ოქტომბრის ჩათვლით მოქმედებს ასევე ინდივიდუალურ სესიაზე სპეციალური აქცია. ესეთი აქცია მქონდა ზაფხულში, რომელმაც ძალიან წარმატებით, ასე ვთქვათ, ძალიან ბევრი ადამიანს, ძალიან ბევრი შედეგი მოუტანა, ბევრმა ადამიანმა ისარგებლა და მინდა რომ დღესაც, ანუ აი ამ კვირის განმავლობაში კიდევ მეტ ადამიანს მივცე ეს შესაძლებლობა, ვისაც სურს ინდივიდუალური მუშაობა და ინდივიდუალურად გათავისუფლდნენ უფრო მეტი ტკივილისგან, წყენისგან, იმედგაცრუებისგან და თქვენ შეგიძლიათ შეიძინოთ 2 საათიანი სესია, 1 საათიანი სესიის ფასად. 2 საათიანი სესია ჩემთან არის $150, 1 საათიანი სესია ღირს $75 და თქვენ ერთი კვირის განმავლობაში შეგიძლიათ შეიძინოთ 2 საათიანი სესია $150 მაგალითად $75. და ამისთვის შეგიძლიათ დამიკავშირდეთ და ჩვენ შევთანხმდეთ დროზე და თარიღზე და ვიმუშაოთ, სადაც დაგეხმარებით, რომ გათავისუფლდეთ იმ ტკივილისგან, იმ წყენისგან, იმ ბრაზისგან, იმ შინაგანი ბლოკებისგან, რაც ხელს გიშლით და დაგეხმაროთ, რომ უფრო ბედნიერი, უფრო ლაღი და თავისუფალი იყოთ. ხო, პრინციპში დღევანდელი live ჩართვა იყო ეს, ანუ სამუშაო ფურცელი შევავსეთ ჩვენ და ვინც გვიან შემოგვიერთით, როდესაც ლაივი დასრულდება, შეგიძლიათ თავიდან დაიწყოთ მისი ყურება, სადაც მე ვსაუბრობ თვითონ აი ამ სამუშაო ფურცელზე და ჩემთან ერთად შეავსოთ და შემდეგ შევსებული სამუშაო ფურცლით შევხვდებით ხვალ, დავდებ დროს, ანუ როდესაც ჩატარდება ხვალინდელი ლაივი, ანუ დეტალებსაც გამოვაქვეყნებ, სადაც ჩვენ ხვალ უკვე დავიწყებთ სტრესულ ფიქრებზე მუშაობას. ანუ დღეს ჩვენ შევავსებთ სამუშაო ფურცელი და ხვალიდან უკვე ყოველ დღე თითო სტრესული ფიქრისგან ერთად გავთავისუფლდებით და გასწავლით სტრესულ ფიქრებზე მუშაობას და მათგან გათავისუფლებას, უფრო მეტი შინაგანი ძალის პოვნას თქვენში, მეტი სიმშვირის, ჰარმონიის, ბედნიერების მოპოვებას. მოკლედ ეს იყო, რაც მინდოდა რომ დღეს თქვენთვის მეთქვა. ახლა კი დაგემშვიდობებით კომენტარებში. შეგიძლიათ გამიზიაროთ რა იყო თქვენთვის სასარგებლო, რამდენად ასე ვთქვათ თუ შეავსეთ თქვენი სამუშაო ფურცელი, რა მოგეწონათ და ასე ვთქვათ, აი თქვენი აზრი გამიზიაროთ, ასე ვთქვათ, აი რამდენი სასარგებლო იყო ეს ლაივ ჩართვა, რომ ვიცოდე, რომ ის თქვენთვის სასარგებლო არის და კიდევ უფრო მეტი мотиваცია, სტიმული და ასე ვთქვათ, სიხარულის განცდა მქონდეს, რომ შემდეგ ლაივებშიც ასე ვთქვათ, ვიყოთ თქვენთან ერთად და კიდევ უფრო მეტი გაგიზიაროთ. ხო, შეგიძლიათ კომენტარებში გამოხატოთ თქვენი აზრი, შეხედულება, შეგრძნებები, დამოკიდებულება დააფიქსიროთ და ხვალ შევხვდებით უკვე შემდეგ ლაივში, სადაც თქვენ გექნებათ ან უკვე თქვენი შევსებული სამუშაო ფურცლები და ჩვენ ერთად ვიმუშავებთ შემდეგი 5 დღის განმავლობაში ამ სტრესულ ფიქრებზე. ახლა კი დაგემშვიდობებით, აუცილებლად ვიზიარებთ ჩვენს მეგობრებს ამ ყველაფერს. ამ ვიდეოთი დავინახე რა ამაზე ყოფილა. დიდი მადლობა.
და ესე იგი ვუზიარებთ აუცილებლად ჩვენს მეგობრებს, რომ რაც შეიძლება მეტ ადამიანს ჰქონდეს წვდომა ამ რესურსებთან, ამ ინსტრუმენტთან, ძალიან ბევრ ადამიანს ყველას გვაქვს პრობლემები ცხოვრებაში, ურთიერთობებში, სხვადასხვა სფეროებშიც და ჩვენ შეგვიძლია ამ პრობლემებზე ვიმუშაოთ და ჩვენი დავიწყოთ ეს ცვლილებები და შემდეგ ეს ცვლილებები ჩვენს ირგვლივ იქ ასე ვთქვათ, სხვა ადამიანებიც აისახებათ. ჩვენ შემთხვევაში ყოველთვის ასე არის. ადრე ვცდილობდი რომ ადამიანები შემეცვალა, სიტუაციები შემეცვალა, ცხოვრება შემეცვალა, მაგრამ დღეს მე ვხვდები ჩემს თავს და ვხვდები რომ ჩემ თავთან და ჩემ ფიქრებთან და ჩემ აზროვნებასთან ერთად იცვლებოდა ჩემს ირგვლივ მთელი სამყარო და ეს უფრო სწრაფი, უფრო ეფექტური, უფრო მაგარი არის, სადაც ჩვენ ვართ ჩვენი კონტროლის ზონაში და სადაც ჩვენ რეალურად ჩვენს ცხოვრებას უფრო მეტად მართავთ. და ეს არის ძალიან კარგი შეგრძნება იყო შენი ცხოვრების შემოქმედი და მე მჯერა რომ ეს ყველა ადამიანს შეუძლია, ვისაც ამის სურვილი და ამის მზაობა აქვს. ხო, აი ეს იყო, ასე ვთქვათ, დღევანდელი ლაივ ჩართვა და ვინც ყველაზე აქტიური იქნება, კიდევ ერთხელ ვიტყვი, რომ ამ 7 დღის შემდეგ, ანუ მე-7 დღეს გამარჯვებულიც გამოვლინდება, რომელიც დასაჩუქრდება სტანდარტული პაკეტით და ის უფასოდ შემოგვიერთდება ჩემს პროგრამაში, ონლაინ პროგრამაში, რომელსაც ქვია საკუთარ თავთან ჰარმონიაში, ამ პროგრამის მეორე სეზონში ის უფასოდ ჩაგვერთვება. მოკლედ, დაგემშვიდობებით, გიგზავნით ბევრ სიყვარულს და შევხვდებით ხვალ. ნახვამდის.